ჩვენში ახალ სილში ხედავ ახალ ენერგიას, ახალ შემართებას და მომავლის სმენას. აშკარად ჩანს, ეს არის განაცხადი მომავალზე, განაცხადი პროგრესზე, განაცხადი ისლაზე და აშკარად ჩანს, რომ მართლაც ეს არის წარსულის მქონე მომავლის პარტია. რესპუბლიკური პარტიის უმთავრესი მიზანი დაარსების დღიდან იყო საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა, პოლიტიკური პლურალიზმის დამკვიდრება, დემოკრატიული ინსტიტუტების ჩამოყალიბება და გამოხატვის თავისუფლება. ჩვენ ვართ ერთობა, რომელიც აღიარებს ლიბერალურ იდეალებს და გამოხატავს მოქალაქეთა ინტერესებს. რესპუბლიკელებს გუჯერა, რომ საქართველოს მომავალი პირდაპირ და უშუალოდ უკავშირდება ქვეყანაში ლიბერალურ დემოკრატიულ პრინციპებზე აგებული სამართლებრივი სახელმწიფოსა და სამოქალაქო საზოგადოების ფორმირებას. ჩვენისთვის აკადემია მხოლოდ იმ გამობლინდაზე ვიმარაგოთ პირიქით ჩვენ გვინდა გვახსოვდეს გამობლილი გზა, გვახსოვდეს ჩვენი ტრადიციები, ჩვენი ისტორია, პარტიის და ვიმარაგოთ დღევანდელ დღეზე. გვინდა წარმოვიდგინოთ ჩვენი განახლებული სტილი, განახლებული მოძრაობის სავსე ხარი, რომელსაც გვინდა რომ თქვენთან ერთად უკვე საჯაროდ გავუსვათ გზა და წარმოგვიდგინოთ რესპუბლიკელები უკვე საჯაროდ. ენერგიის ერთ-ერთი მთავარი ნიშანი არის, რომ იგი იცვლის სახეს, იცვლის ლოგოს, არის უფრო თანამედროვე, არის 21 საუკუნის შესატყვისი და იმ პროცესების შესატყვისი, რომელიც ჩვენს საზოგადოებაში მდგომარეობს. ყველა კონცეფტი იმას რომ ჩვენი სახე ცვლდება, იქნება ჩვენი მომავალი დემოკრატიული საზოგადოება. ის ორიგინალობა, ექსკლუზიურობა ლოგოს თან რესპუბლიკური პარტიის კავშირისა უნდა ჩამოსახდეს. რესპუბლიკელობა არის გამოსილება, რესპუბლიკელობა არის ძალა, რესპუბლიკელობა არის სიბრძნე. ჩვენ რა წარსულის კონე მომავლის პარტია, რესპუბლიკელობა ესა სამი თაობის ერთობის პარტია. რესპუბლიკური პარტიის გარეშე საქართველოს პოლიტიკური მომავალი არ ჩანს. რესპუბლიკელები პირველ რიგში ჩემს არიან ადამიანები. პარტიის წევრები, პარტიის მხარდამჭერები, ადამიანები, ვისაც ჯერებს ამ პარტიის და იზიარებს ამ პარტიის ღირებულებას. მზად არის თვალებში შეხედოს ყველა გამოწვევას, რომელიც დგას ამ ქვეყნის წინაშე. ეს ადამიანები ქმნიან ძალას ამ პარტიის. ჩემთვის რესპუბლიკელობა არის ძალა და გამბედაობა. მოგესალმებით. გილოცავთ დღევანდელ დღეს. პარტიის სამდივნოებ ძალიან ჩვენ ვართ ღია სიახლეებისთვის, ახალი იდეების და ახალი ხალხისთვის. პარტია, რომელიც დგას ერთ ადგილზე, ეს აუცილებლად ჩამორჩება. ჩვენ უნდა ვიაროთ მუდმივად წინ. და მუდმივად წინ სხვა ნიშნავს ძალიან ბევრ რამეში ცხოვრებისთვის ფეხი საწყობას. მათ შორის სტილში, მათ შორის მიდგომებში, მათ შორის იდეებში. იმიტომ რომ წარსული საინტერესოა ისტორიის წიგნებში. ადამიანებს, მოქალაქეებს, ჩვენს ერს, ჩვენს ხალხს საინტერესებს მომავალი. აქტივში ყველაზე ჩვენი გენიალური დახვეწილი გამოთხოვების, მთიანი გამოთხოვების შემოქმედი კათო ბერძენიშვილი, რომელსაც მე მოვიკითხავდი და ძალიან კარგი ფორმულას ამბობს. მოკლე, დახვეწილი და ზუსტ ფორმულას. წარსულის მქონე მომავლის პარტია. დიახ, ჩვენ ასეთზე გამოვიკითხავს. დიახ, ჩვენ ვართ პრეტენზია იმაზე, რომ მაქვს წარსული, მაგრამ ფიგურების მომავლისაკენ. დიახ, ჩვენ ვართ ღია და გასწრები. დიახ, ჩვენ გვინდა, რომ ამ გასწრებში ბევრი ადამიანი შემოვიდეს და ბევრი ადამიანმა თავი იქცნოს აქ შინაურად და დიახ, ჩვენთვის მთავარი პირველი, ნომერი პირველი არის ადამიანი.
იბრძოდნენ რომ გარყვენ სტუდიად და შეროდნენ რომ გარყვენ და მათეს გააკეთეს. ამან გაჩი ყოფნის პარტია რო ვარ ეს შანსი კარგად აიამ სიახლეებში.